მოგესალმებით შემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო რაიდერ ვეითი. ასეთ თემაზე, თქვენი მოლოდინი ახლო მომავლის დღეებიდან, აბა ვნახოთ. თქვენი მოლოდინი ახლო მომავლისგან, აბა ვნახოთ. თქვენი ჩანაფიქრი, თქვენი მოლოდინი, რასაც თქვენ ელოდებით. Zogi vizas elodeba, zogi საზღვარგარეთ გამგზავრებას elodeba, zogi ახალ სამსახურს elodeba, zogi დაწინაურებას, zogi შეყვარებულთან შერიგებას და ასე შემდეგ. Zogi ჯანმრთელობის პრობლემა აქვს. Ვნახოთ აბა ახლო მომავლის პროგნოზი, რასაც თქვენ ელოდებით. Ახლო მომავლის პერსპექტივები ვნახოთ. Zogadat როგორ ხედავთ თქვენ მოლოდინის რეჟიმში ჩამქართ? Მოლოდინის რეჟიმში როცა ელოდებით რაღაცა ბედნიერებას, წარმატებას, სიხარულს აინახეთ. Შეხედეთ. Აი ასე ჩანხართ. Მოლოდინის რეჟიმი. პირადი ურთიერთობა განვიხილოთ მოდი თქვენი მოლოდინი ახლო მომავლის დღეებისაგან. როგორი იქნება თქვენი პირადი საკითხები, როგორ გაუმჯობესდება თქვენი ურთიერთობა კონკრეტულ პიროვნებასთან. ნახოთ, თქვენ კონკრეტულ პიროვნებას, თქვენ პარტნიორს ცოტა არ იყოს უჭირს რაღაც ნაბიჯის გადმოთმა. უჭირს ნაბიჯის გადმოთმა და ცოტა არ იყოს ჭირვეულობს და არის პატივმოყვარე. Უნდა იყოს ყველაფერი ისე, როგორც მას სურს. Თუმცა ვერ ვიტყვი, რომ არ დაუშვათ არ სურს მას ამ ურთიერთობაში ყოფნა. Მაგრამ რაღაცა გზებს ეძებს, რომ უფრო მეტი ბედნიერება იყოს და უფრო მეტი ჰარმონია იყოს თქვენთან მიმართებაში და ამაზე ფიქრობს. ეხლა არის ეს ურთიერთობა დაპაუზებული. ეს ადამიანი ფიქრობს ამაზე, თუ როგორ გახადოს ეს ურთიერთობა უფრო მეტად ჰარმონიზირებული. აბა ნახოთ, მის გულში რა ხდება. მის გულში რა ხდება? ღვთისმადლი ამოვიდა აი აქ ამ შემთხვევაში. ენერგიების ხარჯვა ჩანს, ნერვიულობა პარტნიორის მხრიდან, ნერვიულობა, იმიტომ რომ ენერგიების ხარჯვასთან არის დაკავშირებული. ჩვენ ყველანი ერთ ინფორმაციულ ველში ვართ ჩართული, ხო გახსოვთ? ეს პიროვნება ფიქრობს თქვენზე. შესაბამისად თქვენ გიგზავნით ენერგიას და შესაბამისად ის კარგავს ენერგიას. თქვენ კი გემატებათ ეს ენერგია, ხო? ეს არის ღვთისმადლი. როცა ეს ურთიერთობა, ამ ურთიერთობას სამყარო ხედავს როგორც ღვთისმადლს. ამიტომ თქვენ უნდა გაუფრთხილდეთ, შემოკარგოთ თქვენს პარტნიორს. ნახეთ, აქ ჩანს ზომიერება, ორი ადამიანის ურთიერთობა, როცა რაღაც ბევრი რაღაცა ხდება, ბევრი უსიამოვნება, ბევრი კონფლიქტი, ბევრი შერიგებაც და თქვენ სწავლობთ ერთმანეთს უფრო კარგად იცნობთ ერთმანეთს. გაცნობა ხდება უფრო კარგად. Და რაც მთავარია კიდევ, მთავარანგელოზის ფარველობის ქვეშ იმყოფებით, შეხედეთ. მთავარანგელოზის. მისი ნაბიჯები ვნახოთ, აბა შევეკითხოთ მისი ნაბიჯები თქვენკენ, ნახეთ. მისი ნაბიჯები თქვენკენ, თქვენ ელოდებით. და სხვათაშორის მინდა გითხრათ, რომ ეს ადამიანი ელოდება თქვენგან ნაბიჯებს. აბა ვნახოთ თქვენი ნაბიჯები მისკენ. თქვენი ნაბიჯები მისკენ. იქნება თქვენი ნაბიჯების და მისი ნაბიჯების. შეხედეთ თქვენს ორივეს, თქვენს ურთიერთობას ხედავს აი ასე. ეს ურთი თქვენ ხართ ერთმანეთისთვის. აი ესე ჩანხართ ოთხიანის კვერთხებთან ერთად. უახლოესი დღეები და ბედნიერება რაც მოდის თქვენკენ, ნახოთ რისი იმედიც გაქვთ. უახლოესი დღეები რაც უნდა მოხდეს თქვენ ცხოვრებაში, შეხედოთ აბა. ბედნიერება თქვენ ცხოვრებაში რაც მოდის უახლოესი მომავლიდან. თქვენ ჩახართ აქ როგორც აი როგორ მოლოდინის რეჟიმში ხართ, შეხედეთ მარტო ადამიანი მენტალურად განვითარებული, ტელეპათიურად განვითარებული, ინტუიციურად განვითარებული და სხვათაშორის სწავლას მოწყურებული. აი რაღაც პროფესიულად რომ ვითარდება ადამიანი, თქვენ არ გეზარებათ. აი ეს კრეატიული, აგრეთვე ეცით რა არის, აი ცდები გიყვართ, ცდები, ექსპერიმენტები, გრუზო ექსპერიმენტები გიყვართ, როგორც რომანტიკულ ურთიერთობაში, ასევე თქვენ საქმიანობაშიც. Da, სხვათაშორის ეს ექსპერიმენტები თქვენ წარმატებას მოგიტანთ, ნახეთ. ექსპერიმენტები უფრო მეტად საქმიანობაში. Და ნახოთ წარმატება, რომელიც მოდის თქვენკენ.
ეს უფრო ამოვიდა ძალიან დიდი ბედნიერება და დიდი კმაყოფილება, ეს უფრო მე გონი თქვენს დაოჯახებას ეხება. Თქვენს დაოჯახებას, თქვენს ბედნიერებას, გამრავლებას, ვისაც დედობა უნდა, დაფეხმძიმებას, აი რაღაცა ესეთი დიდი სიხარული, რომელიც დაკავშირებულია გამრავლებასთან, შვილის სკოლასთან. Ეს უფრო ქალბატონებისთვის არის. Როგორ დგას სამყარო თქვენს მიმართ, ნახოთ აბა უახლოვეს დღეებში. Რას გთავაზობთ სამყარო თქვენ? Რას გთავაზობთ სამყარო უახლოვეს დღეებში, ნახოთ. Რას გთავაზობთ სამყარო? დიდ სიხარულს შეხედეთ. ზეიმი გაქვთ თითქმის, სულიერი ზეიმი. ჩანს უახლოვეს დღეებში, რაც მოდის თქვენკენ. Სამიანის თასები, თქვენთან ერთად კიდევ ვიღაცები ზეიმობენ. Თქვენი კეთილის მსურველი ადამიანები. Რა მაგარი ამას შეხედეთ, მონეტების მეფე. Მონეტების მეფე, ვისაც შეხვდება ეს პიროვნება, იქ ხალი არის ბედნიერი, იმიტომ რომ ეს კაცი, როგორც მეუღლე არის შესანიშნავი. შესანიშნავი ეს არაერთხელ მითქვამს, არაერთხელ დამეხასიათებია ეს არკანი. მონეტების მეფე, ეს არის შესანიშნავი მეუღლე, შესანიშნავი მამა. Მაგრამ არა საყვარელი. Ამ კაცს არ უყვარს ესე საყვარლის სტატუსში ყოფნა. Არც ფულის ხარჯვა არ უყვარს საყვარელზე და არც საყვარელი არ უყვარს, იმიტომ რომ მას მიაჩნია, რომ ოჯახი მისთვის არის სიწმინდე და საყვარლის ყოლით ის უბრალოდ ჩრდილს მიაყენებს თავის საყვარელ მეუღლეს და ამიტომ მას არასოდეს არ ყავს საყვარელი. Თუ თქვათ ფინანსები ექნება, შემოსავალი ექნება, ის მხოლოდ დაახარჯებს თავის ოჯახს და არა საყვარელს. Აი ესეთი კაცია ეს და ბედნიერია ქალი, ყველა ის ქალი, ვინც ასეთი მამაკაცის მეუღლე გახდება. მოდით ვნახოთ ახლა თქვენი ადგილი უახლოვეს დღეებში, უახლოესი დღეების სიტუაციებში, რა სიტუაციებიც მოდის თქვენკენ. ნახოთ თქვენი ადგილი. Თქვენი ადგილი სიტუაციებში. Თქვენ უყვარხართ სამყაროს, უზომოდ უყვარხართ და სხვადასხვა ხელის მომართვაც ჩანს და სამყარო გიდგათ გვერდით და აქ ჩანს. ესე იგი, ის არასასურველი რაღაცა მომენტები, რაღაცა თქვენ ერთი პირი ცხოვრება გაქვთ უკვე გავლილი თითქოს და ეს წარსულში ჩანს. ეს ყველაფერი არის წარსულში. წარსულზე იფიქრეთ, რაც შეიძლება ნაკლებად. Da, იმიტომ რომ თქვენგან მოდის ძალიან კარგი მომავალი, ტრიუმფალური სვლა, შეიძლება ითქვას გამარჯვება. Გამარჯვება დიახაც, რა თქმა უნდა. ნახეთ. ტრიუმფალური სვლა და მაგი, ჯადოქარი პირველი არკანი ამოვიდა, ტაროს არკანი პირველი. ჯადოქარი, მაგი, რომელიც სხვადასხვა ბერკეტებს ფლობს, ეს არის ჭკუა, გონება, დიპლომატია, ფული და ასე შემდეგ. ძალაუფლება. Da, ნახოთ აბა კიდე დავსვათ შეკითხვა ჯანმრთელობის თემა. Როგორ ხედავს უახლოეს დღეებში მომავალში, ვისაც აინტერესებს ჯანმრთელობის საკითხები, აბა ნახოთ ჯანმრთელობის საკითხები, ვისაც აინტერესებს უახლოეს მომავალში. ნახოთ. ჯანმრთელობის საკითხები, ემოციები, აკონტროლეთ ღვთის მადლი, ჩანს ხვადაშორისა ღვთის შეწევნა. Ვინც გადის მაგალითად რაღაც სამედიცინო პროცედურებს, გამაჯანსაღებელ პროცედურებს, ძალიან კარგ შედეგს გამოიღებს, იმიტომ რომ აქ ჩანს ღვთის მადლი, ღვთის შეწევნა. Და ნახოთ აბა შემდეგ, კი ბატონო, ღვთის შეწევნა და აქ ჩანს აი ესეთი წამლობა. Წამლობა, ნუ მკურნალობა, მკურნალობა ჩანს. Თქვენი მკურნალი მამაკაცი ხომ არ არის. Ეს ავადმყოფობა გადის თქვენგან, ეს პრობლემები გადის თქვენგან. თქვენ ძალიან კარგი პროფესიონალი ექიმის ხელში ხართ, მინდა გითხრათ. Და ვნახოთ ახლა, შევეკითხოთ ჩვენ, რა მოდის თქვენთვის კიდევ მომავლიდან, რა მოდის, როგორ ხედავს ტარო უახლოეს დღეებს, უახლოესი დღეების პოზიტივს, ბედნიერებას იკეთებს, როგორ ხედავს. რისთვისაც უნდა იყოთ მზად. რისთვისაც უნდა იყოთ მზად. უახლოესი დღეების გამართლება, პოზიტივი, ათიანის კვერთხები ჩანს, თქვენი მცდელობა ჩანს, თქვენი უზარმაზარი მცდელობა ჩანს და აგრეთვე ფინანსური კეთილდღეობა ჩანს.
ძველი რაღაცა მოძველებული აი ეს რაღაცა პატერნები იშლება და გადადის წარსულში, აი თქვათ რაც განერვიულებდათ, რაც გაფიქრებდათ, რაც ცრემლებს გვრიდათ და რაც დეპრესიაში გაგდებდათ, ეს ყველაფერი იშლება და გადადის წარსულში. Და თქვენს მომავალს ვხედავთ აი ასეთნაირად. ათიანის მონეტები ამოვიდა. Და მინდა გითხრათ, რომ ასეთი წარმატების ფონზე, ასეთი წარმატების ფონზე თქვენ უნდა იყოთ ძალიან ფრიზლად, იმიტომ რომ შეიძლება წყალქვეშა დინებებმა გაიღვიძონ, ხო ესეა? Ხო ვიცით ეს, რომ წარმატების პარალელურად შეიძლება რაღაც წყალქვეშა დინებები და რაღაც ისეთი მაცდური რაღაცები გაჩნდეს, რომლებიც ეცდებიან ყველანაირად, რომ აი წაგართვან ეს წარმატება. ნახეთ, როგორი არკანები ჩანს თქვენთვის. Წარმატებული ათიანის მონეტები და სამიანის თასები. Დიდი გამარჯვება და კმაყოფილება ამ დიდი გამარჯვებით. Მომავალი თქვენთვის იქნება ფრიად ბედნიერების და სიხარულის მომტანი. აი ესეთი ინფორმაცია ჩანს თქვენთვის, ჩემოკარგებო. Გამოხადეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ. Თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია პირველ რიგში თქვენთვის, იმიტომ რომ მადლიერება სამყაროს ძალიან უყვარს, ტაროს ძალიან უყვარს. Და საერთოდ მადლიერება უნდა შეგეძლოთ რომ გამოხატოთ ყველაფრის მიმართ. Თითოეული წარმატების, აი რა წარმატებაც მოხდება ხო თქვენ ცხოვრებაში, ბედნიერება, სიხარული, ყველაფრისთვის მადლობა უნდა უთხრათ სამყაროს. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება და ლაიქეთ და აწკაპეთ. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. Იმეორებ 599 577 343 და ამირეკეთ და მიმესიჯეთ და ვთქვა დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული ანუ შეიარაღებული და დამშვიდებულიც. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი საჯარო გაშლები. მომავალ შეხვედრამდე.